ძველი ტელეფონი ძველი ხმები ძველი გემო ძველი ფერი ძველი სურნელი ძველი ჰანგები და აწმყოზე მომართული ძველი რადიო რადიო იმედის ეთერშია ძველი რადიო ნინო მეუნარგიასა და მიხეილ მიმინოშვილთან ერთად ძველი რადიო ძველი რადიო მიშა და ნინო დაგიბრუნდით არა ჩვეულებრივ ქალბატონთან ერთად გეპის ჯაზ ორკესტრის ხელმძღვანელის იოსებ ტუღუშის ქალიშვილი ქალბატონი თინა ტუღუშია ჩვენთან მოგესალმები დიდი მადლობა რომ მოგდანდით უგრესი მადლობა ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია თქვენი სტუმრობა და ჩვენ ამ სმენელმა იცის თუ დარწმუნებული ვარ მაგრამ არ იცის რას ნიშნავს გეპის კვარტეტი როგორი პოპულარული იყო ფაქტობრივად ეს იყო ერთადერთი ორკესტრი მთელ საბჭოთა კავშირში და ნუ თან საბჭოთა კავშირში ჯაზის პოპულარიზება ცოტა რთული თემა მაგრამ იცით რისი თქმა მინდა საიდან მინდა საუბარი დავიწყო ქალბატონთან აი ჩემთვისაც მაგალითად აი ყოველთვის გეპი ასოცირდებოდა კონსტანტინე პეზნერთან ზვანელთან და იოსებ ტუღუშის სახელი რაღაცნაირად ჩემთვისაც აი ძალიან აი მით უმეტეს თქვენთან საუბარში და მის არაჩოლებრივ ღვაწლს რომ გავეცანი ძალიან მიკვრის რომ ეს ადამიანი ცოტა ესეთი ჩრდილში აღმოჩნდა და ვფიქრობ რომ დღევანდელი ჩვენი ეთერით ნამდვილად აი ღვაწლმოსილ ადამიანს რომელსაც ესეთი არაჩოლებრივი ორკესტრი შექმნა 20 წელი ხელმძღვანელობდა და დიდი მადლობა დღეს ჩვენ გვექნება საშუალება ამ შესანიშნავ ადამიანზე ვისაუბროთ. და ეს დავამატებ რომ დღესაც გეპის ორკესტრი ბატონი იოსები ტუღუშის სახელს ატარებს. იო, იო. მოგესალმებით. ძალიან მიხარია, რომ რაღაცნაირად შესაძლებლობა მომეცა, რომ მამას წვლილი იმხელა იყო ამ ორკესტრის შექმნაში, იქნება თუ მე შემდგომ მის ხელმძღვანელობაში, რომ არ მინდა, რომ დაკარგული იყოს მისი სახელი და წვლილი და ამიტომ თანმიმდევრულად რომ მიყვეთ გეტყვით, საიდან დაიწყო ეს ის მისი ასე ვთქვათ სცენასთან ურთიერთობა და ეს ყველაფერი პოლიტექნიკური ინსტიტუტის სასტრადო ორკესტრის შემოქმედებითი გზა გასული საუკუნის 30-იანი წლებიდან დაიწყო და მას ცნობილი გეპის პროფესორი იყო ნიკოლოზ თევზაძე რომელიც ხელმძღვანელობდა სასულე ორკესტრს. რა საოცარი ურთიერთობა ქონდათ, ანუ პედაგოგებიც მონაწილეობდნენ და ყველა ხელშეწყობა იყო კოლოსალური. და ხოლო ერთი 10 წელი არსება ასე და ნელ-ნელა მე უკვე ჩამოყალიბდა შემდეგ მის ბაზაზე საესტრადო ორკესტრი, რომელსაც 48 წელს ჩაუდგა სათავეში მამაჩემი იოსებ ტუღუში და იგი გასაკვირია, მაგრამ მესამე კურსის სტუდენტი იყო ეს, როდესაც სათავეში ჩაუდგა. იმდენად, ასე ვთქვათ, ჰქონდა მას მზაობა იმისთვის, რომ გამხდარიყო მუსიკალური ხელმძღვანელი. მანამდე მან ძალიან რთული გზა გაიარა. იყო 2 წლის ასაკში мама დაკარგა და ესე იგი დედამ წამოიყვანა ქალაქში, ნუ ოზურგეთში იყო დაბადებული და წამოიყვანა თბილისში და უკვე გააგრძელა, ასე ვთქვათ, თავისი ცხოვრება და სადღაც 8 წლის ასაკში იყო, რომ მეზობელს ვალტორნა ჰქონდა ინსტრუმენტი და იმაზე თვითონ ინტერესი გაუჩნდა მისი და ისწავლა თვითონ დაკვრა. და თვითნასწავლი მუსიკოსი, პროფესორი განათლება არ ჰქონდა მიღებული. და იმდენად კარგად ისწავლა, მე საყვირზე დაკვრა, რომ ერთ-ერთ შესანიშნავ მესაყვირეთ ითვლებოდა. სცენაზეც გამოდიოდა ერთი პერიოდი და ძალიან კარგ კომპოზიციებს, ესე იგი ქნიდნენ, 4 საყვირის იყო ესეთი კომპოზიცია და ძალიან წარმატებით ასრულებდა თვითონ აი ამ საყვირზე. მე ბოლო ხანებში უკვე აღარ უკრავდა სცენაზე, უფრო ხელმძღვანელობის როლი ჰქონდა შეთავსებული და ძალიან ბევრი სხვა საქმე ჰქონდა და ამიტომ ანუ რა საინტერესოა, მამას არ ჰქონდა პროფესიული მუსიკალური განათლება და ნუ ხელმძღვანელობდა ესეთ ორკესტრს, რომელიც თავისი შესრულების კულტურით, ბგერით, ნუ ძალიან მაღალი დონის ორკესტრი იყო. ვერცი ფიქრები რომ ეს სტუდენტებისგან შექმნილია და იქ არ არიან პროფესიონალი მუსიკოსები ჩართული.
ძალიან ასე ვთქვათ რთული პერიოდი ისიც იყო, რომ ასე იგი მას მატერიალურად ძალიან ჰქონდათ, შეჭირვებული იყვნენ და 14 წლის ასაკში სასული ორკესტრის თიყო მიღებული, ესე იგი მისვალებული გაცილება. და იქ ასე ვთქვათ იღებდა მონაწილეობას 14 წლის ბიჭი და ბიუჯეტს სამსახიობო. ну ай ам გამოცდილებამ უნიკალურმა მუსიკალურმა ნიჭმა მუსიკის დიდმა სიყვარულმა მიიყვანა იგი ასე ვთქვათ პოლიტექნიკურ ინსტიტუტის საესტრადო ორკესტრში. რა თან საინტერესოა, აი ჯაზზე როც არის საუბარი, გაქანებული საბჭოთა კავშირია, არაჩოლებრივი კომპოზიციებია, ну აი ქარავანი ხო რაღაც, მაგრამ ეს არ ქონდათ საიდან, ცუდომ არ ქონდათ, ანუ და როგორ საიდან იღებდა ინსპირაცია იყო უსმენდა რანაირად ახერხებდა ამას? რანაირად ახერხებდა და იყო ესეთი ასე ვთქვათ ვილის კანოვერის time for jazz იყო ესეთი ამერიკის ხმა გამოსცემდა მოკლე ტალღებზე მიმდინარეობდა ეს განმოცემა, მაგრამ ახშობდნენ ამ იმას ეთერს და თვითონ რაღაცთვის ნაკეთი ანტენით იჭერდა უფრო მოკლე ტალღებზე, სადაც არ იყო, სადაც იყო წვდომა ამ ნაწარმოებს და კორიფეებს უსმენდა. თვითონ ძალიან უყვარდა ეს გლენ მილერი, ჩარსმანი იყო ესეთი პიანისტი და ძალიან მოსწონდა ეს ჯაზური კომპოზიციები, მაგრამ სამწუხაროდ აგზალული იყო ჯაზი. ხსენებაც კი არ შეიძლებოდა ამის ჯაზის. კი. და ეს პერიოდი პოლიტექნიკურ ინსტიტუტში უკვე არსებობდა ეს ორკესტრი. არსებობდა კი, აი დიდი ჯანო ბაგრატიონი ედგა სათავეში და როდესაც გამოჩნდა მამაჩემი, ასე ვთქვათ, გადააბარა მუსიკალური ხელმძღვანელობა მას და თვითონ მხატვრული ხელმძღვანელი იყო. თან მე ცოტა ხნის მერე 60 და უფრო შემდგომში დორიან კიტია იყო ასეთ კავშირების თავმჯდომარე. ის ძალიან ნიჭიერი გიტარისტი იყო, შესანიშნავი ორგანიზატორი იყო, ძალიან სამხატვრო ხელმძღვანელი იყო შემდგომში. დიახ, სამხატვრო ხელმძღვანელობა ჩაიბარა ეს დორიანმა და მოკლედ ერთობლივად ქნიდნენ ძალიან ბევრ სიახლეს იქნება თუ ისთან. მე ძალიან ბევრი კონფერენციების ინსტიტუტი დაინერგა. დიახ, აი ეს უნდა ითქვას ჩვენს მენელს, უნდა ვთქვათ ნინო, რომ აი იმ პერიოდში ვერანაირად ვერ გამოხვიდოდი და ვერ დაუკრავდი თუნდაც ქარავანს, როგორც ხო იმიტომ ის ბურჟუაზიული მუსიკა და ამას ახერხებდნენ, აი მაშინდელი დოკუმენტური კადრებიდან გამომდინარე საუბრობ, თითქოს რაღაცა გროტესკი, თითქოს იუმორში ატარებდნენ, თუ აი როგორ ცხოვრობენ ხო ეს ბურჟუები და პაროდირებას აკეთებდნენ, აი ამ პაროდირებით უკვე შეიქმნა ეგრეთ წოდებული და ამაზე ქალბატონი თინა გვესაუბრება. კი, შეიქმნა სამყონების კონფერენციების ინსტიტუტი ძალიან საუბრობს. იცით რა არის, აი ინტერმედიები ქონდა, ძალიან კარგი ჩართვები მუსიკალური ნომრების და საესტრადო ორკესტრის მიერ შესრულებული ნაწარმოებების გარდა, შუაში იყო ხოლმე ეს იუმორისტული სიმსაკურის შოუი იყო, დიახ, ფაქტიურად. და მოკლედ ისეთ დონეზე ავიდა ეს ის, რომ აი ძალიან პოპულარულები გახდნენ, მოკლედ საბჭოთა კავშირის მასშტაბით, ახალ საზღვარგარეთ მათი წასვლა გამორიცხული იყო, სანამ ეს პოლიტიკური ამინდი არ დათვა და არ მოხდა. მე შემდგომში ხო კაპიტალისტურ ქვეყნებში არა, მაგრამ სოციალისტურ ქვეყნებში უკვე ნელ-ნელა მერე გაიყვლი ეს საქართველოს სერიოზულ ფესტივალებში, სოპოტის ფესტივალში, იქ ჩეხეთში იყვნენ წასულები და ესე მოკლედ იკლებდნენ გზას თავისი, ასე ვთქვათ, ძალიან ენთუზიაზმზე იყო ეს ყველაფერი რა, ფაქტიურად ენთუზიაზმზე. იოსების დიდი წვლილია თუნდაც იმ ვარსკვლავების აღმოჩენაში, რომ მან გაუკვალა გზა, დიახ, ნანი ბრეგვაძე, ასე ვთქვათ, კიდე იქ რო ვის აღარ ჩამოთვლი იყო იული ჩოხელი, აი აქ ფუკლეჩი არის ჩამონათვალი ხო, გპს ინვესტრი ყველა ვარსკვლავი აქ არის ხო, კი ბატონო, ჩოხელი რა ვიცი ვინ არ არის, დია, ნუ ნანული აბესაძე, რა ვქია,
კაკვალიაშვილი, თემურ თათარაშვილი, რა ვიცი, ეს მერენდელი ის არის, მაგრამ იქამდე ეთერ კაკულია, რა ვიცი, ყველა ეთერ კაკულია, ნიკოლი ჯადუგიშვილი. ჯადუგიშვილი, დია. კი, რამდენიც გინდათ? ცხიტიშვილი. რობერტ ბარძიმაშვილი. რობერტ ბარძიმაშვილი. კი ბატონო. ხო არ გამომრჩება ვიღაცა უეჭელაც ირმა სოხაძე საერთოდ სუ პატარა დააყენა სცენაზე მაშინ აგული სოხაძე მამამისი ეპის თანამშრომელი იყო და რაღაც მოასმენინა ის ირმა პატარაობისას და მოკლედ ესე დააყენა სცენაზე სკამზე შემდგარი არანჟევენებას და იმას ღეროდა და მოკლედ ძალიან პოპულარული იყო ბატონ იოსებ ბატონ იოსებმა შეიყვანა კონსტანტინე პევზნერი ხო რამდენადაც ჩვენ საუბარში გავაკეთე. ის მინდა თქვა რომ ესე იგი თვითონ კი უძღვებოდა ამ იმას და არანჟირებებს აკეთებდა მაგრამ უნდოდა რომ უფრო მეტი პროფესიონალიზმი შეემატებინა ესე იგი ორკესტრისთვის და მეტი ის ქონოდა ასე ვთქვათ გამართულობა ორკესტრს ვიდრე ქონდა და ესე იგი არ იმაშებოდა არ ერიდებოდა იმას რომ ესე იგი მარტო თვითონ ეკეთებინა რაღაცა მოწეული ყავდა პროფესიონალები აი პევზნერის სახით მაგალითად იყო ერთი კიდე გივი გაჩეჩილაძე გივი გაჩეჩილაძე დია 62 წელს ის მისიც ჩამოიყვანა ისა და ანუ ეს мама თქვენმა ჩამოიყვანა ორივე ჩამოიყვანა დია არ იყვნენ საქართველოში არც ერთი და მოკლედ პევზნერმა დიდი წვლილი შეიტანა ბაქოში დია დიდი წვლილი შეიტანა ასე ვთქვათ ამ ორკესტრის უფრო მეტ გამართვაში და ძალიან პოპულარული გახდა. აი თემას რო დაუბრუნდეთ რო ესე იგი ეს შეფარვით ხდებოდა მეთქი ეს ვთქვათ აი ამ საესტრადო კერ ჯაზური კომპოზიციების გაჟღერება ერთ-ერთი მაგალითი არის მაგალითად ნანა ნანა რომელსაც დღესაც ზოგიერთ ქართული ნაწარმოები გონია. ამ დროს იყო არგენტინელი მომღერალი ესეთი ლოლიტა ტორესი, რომელიც სიმღერებზე იყო აწყობილი ეს კომპოზიცია და მოკლედ მთელი ის იყო აქ. ანუ კომპოზიციები ხო, იქიდან იყო ერთი ირინა ხაჩატუროვა ესეთი მომღერალი, რომელიც ბიჭებო ამოდით იქიდან რო იზახის მისი ხმა ის მის მარტო და და მოკლედ ესენი როგორ გეგმავენ როგორ უნდა წავიდნენ თქვა საქიიბოთ რაღაცა ეს ძალიან სახალისო იყო და ყოველას მოსწონდა ეს არ სხვადასხვაურის მეც ერთი ცოტა ცოტა დიდი პერიოდი არის რაც გავიგე რომ ის არ არის ქართული ნაწარმოები მე მეგობართან ვიყავი და უცებ იტალიურად თუ ესპანურად ესპანური და არგენტინელი მომღერალი იყო ეს კალბატონი რომლის რეპერტუარიდან იყო ეს ცნობილი კომპოზიცია. კალბატონი რეპერტუარის არჩევა როგორ ხდებოდა და რა ზეგანას აღნიშნეთ ჩვენ სანამ ეთერ შევიდოდით როგორი ბედნიერია კალბატონი თინა ესეთი მშობლების შვილი რო ხარ და წარმოიდგინე შენი ბავშვობა ასეთი ბუმბერაზი ადამიანების მონაწილეობით მიედინება. ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ შემოქმედებითი კონტაქტები სულ ქონდა ცნობილ კომპოზიტორებთან ის რომ ჩვენ თითქმის პირდაპირ ცხოვრობდით ფალიაშვილის ქუჩიდან მოსეშვილის ქუჩას უყურებდა კომპოზიტორების სახლს ჩვენი და ყოველთვის იყო ხოლმე ესეთი შეხვედრები რევაზ ლაღიძესთან, მილორავასთან, კერნაძე და სპეციალურად იწერებოდა რაღაც ნაწარმოებები ამ ორკესტრისთვის და ძალიან ასე ვთქვათ პოპულარული იყო ეს ორკესტრი იმ ხანად და ძალიან ბევრი შთაგონების წყარო იყო ვთქვათ ცნობილი კომპოზიტორების და ეს რეპერტუარიც იქიდან იქნებოდა. ნუ გარდა მაგისა თვითონაც რაღაცა ძალიან თვითონ არ ქონდა თავისი კომპოზიციები, ხო? თუ ძირითადად არ თვითონ რაღაც კომპოზიციები ქონდა, როგორ არა, რაღაც ისინი ქონდა შექმნილი. და მოკლედ ახლა მე ძალიან კარგად არ მახსოვს, იმიტომ რომ ბევრი რამეს მე თვითონ ვერ მოვესწარით ახლა. თვითონ ძალიან მორდებული ადამიანი იყო და არ უყვარდა ეს თავის წარმოჩენა. იმიტომაც არის, რომ დღეს რაღაცა
ცოტა ჩtildeში გადაინაცვლა მისმა სახელმა. კალბატონიანა და ეს ჩაგეჭრებით საუბარში ამაზე მინდა კითხვა დავსვა, ბატონ იოსების მოღვაწეობა შეიძლება ერთ-ერთ მნიშვნელოვან სახელმძღვანელოდ იქცეს მუსიკოსებისთვის. ახალგაზრდა მუსიკოსებს გულისხმობთ და თუნდაც აი არსებობს ლიტერატურა, რაღაც სადაც მოიძიებენ ინფორმაციას, ნუ აი სიგნი მაგალითად მხატრული შემოქმედება ტექნიკური, ხო? მხატრული თვითმოქმედება ტექნიკური. თვითმოქმედება, რაც სათვალოთ ვარ და ვერ დავინახეთ. ამ გომართელი, ანუ აქ ასახულია ბატონ იოსების მოღვაწეობის პერიოდი, ხო? კი ბატონო, და აი ზოგადად რაც შეეხება, ხა მე მინდოდა ცოტა სიღრმისეულად ინფორმაციის მოძიება და საწებოში. ხო, კონკრეტულად ბატონ იოსებზე, ხო, და აქ ვერ მოვიძიე ინფორმაცია. და აქედან გამომდინარე, ალბათ ეს თემაც უკვე გასააქტიურებელია, ვფიქრობ. იმიტომ რომ სხვა თუ არაფერი დღეს გპ-ის ორკესტრი ბატონ იოსების სახელს ატარებს და თუნდაც ახლა ახალგაზრდა იქნება ეს მსმენელი, იქნება თუ ახალგაზრდა მუსიკოსი, ალბათ დაინტერესდება, ხო? მისი მთელი ამ შემოქმედებით მოწეული. იმედი მაქვს, რომ დაინტერესდება. იმიტომ რომ ადამიანის სახელს ასეთი ტრადიციის მქონე ორკესტრი ატარებს, ესე იგი მის სახელს ძალიან ბევრი უკავშირდება, ხო? უკავშირდება, დიახ. კავდენჩინო, მე არ მინდა რომ გამოგჩეს მისი როგორც მეცნიერის დამსახურება, იმიტომ რომ ბევრი წეგანაც გითხარით რომ ბევრი მეგობარი ყავს გეოლოგი და მისი აი მისი ღვაწლია აი თუნდაც მინერალური წყლების კვლევაში უდიდესია და როგორ ახერხებდა ერთდროულად აი საოცარი დრო იყო მართლა საოცარი დრო იყო კი იყო ასე თქვათ იმის მიუხედავად რომ იყო ნუ შესანიშნავი მუსიკოსი და ასეთი ხელმძღვანელი 72 წელს ხელოვნების დამსახურებული მოღვაწის მიანიჭეს და ძალიან უხაროდა ახლა ოდესაც ადამიანს აფასებენ და ესა თვითონ უმეტეს არ იყო მაგისი ის რო ასე თქვა თავისთავი წარმოეჩინა სანამ მაგრამ ნუ დააფასეს რაღაცა ქვეყანამაც იმას იმ პერიოდში და ამავე დროს გეოლოგიური ფაკულტეტი რო დაამთავრა მალევე კათედრაზე გადაინაცვლა და იქაც ლექციებს კითხულობდა ჰიდროგეოლოგიაში, ქონდა არაჩვეულებრივი კვლევები მინერალური წყლების წარმოშობის შესახებ და ჩვენ ზაფხულობით ოჯახს ხი მივყავდით ხოლმე თვითონ სადაც ექსპედიციაში სადაც მუშაობდა ხოლმე რომ ყოფილიყავით დანამუზიარე თქვა აი ამ როგორი მხიარული ექსპედიციები ექნებოდა წარმომიდგენია კი დიახ ხო და ასე თქვათ ძალიან ბევრი კვლევებია განსაკუთრებით აი ბორჯომის და ვაჟასწყარო და ზვარე იყო ესეთი ესე მაშინ ისხმებოდა ზვარეში ჩვენ ორი თვე ვისვენებდით იქ იმიტომ რომ იქ ძალიან რაღაც ნაყოფიერი მუშაობა ქონდა და ასე თქვათ სახელმძღვანელოშია მისი რაღაც კვლევები შეტანილი დიახ დიახ და უკეთ ხშირად ქონდა პრობლემები ამის გამო ორკესტრის ქონდა იმ ხრივ რომ ესე იგი როგორ ახერხებს სან სამეცნიერო მუშაობას და თან ორკესტრის ხელმძღვანელობას და რაღაც ერთი ორჯერ ჩამოაშორეს ხელმძღვანელობას მაგრამ დაეთყო მერე დაეთყო დიახ და გპ-ის რექტორებმა რამდენჯერმე მოიკითხეს სადარისო იოსებ ტუბუშიო და ისე მერე დააბრუნეს. აი ეს ერთი საყვირის ისე მომეჩენი როგორ საყვირი. ესე ძალიან ორკესტრიზე როც საუბრობ ძალიან თულია იყო ხელმძღვანელი, იმიტომ რომ ძალიან დიდი პასუხისგებლობაც არის და ყურიც უნდა გქონდეს ხანაირი, იმიტომ რომ შეიძლება იყო უნიჭიერისი საყვირზე დამკვრელი ან ინსტრუმენტალისტი, მაგრამ ორკესტრის მართვა ძალიან რთული თულია თან კიდევ ხო გამოხატავ ჩემს გაკვირვებას რომ ეს პროფესიული მუსიკოსი რომ არის და ნოტებთანაც ნოტების ნოტებთანაც ძალიან მსკრალათი ხო შეიძლება ესე იყოს. ო არა, ნუ არ ვიცი მე ჟანერად ახერხებდა მართლა ჩემთვის გასაკვირი არის. ეხლა აი ამ განმსახედელ ნუ ხო მეც პატარა აღარ ვარ. უკვე სხვა თვალით უყურებ ამ ეხლა მაშინ როცა ბავშვი ხარ და ის ისა გონია რომ ეს თავისთავადია და მე უფრო ფიქრდები რომ მართლა როგორ ახერხებდა იცი ჩემთვის გაუგებარია. თითქმის ვერ ხედავდი სახლში, იმიტომ რომ დილით მიდიოდა თქვათ იმის რა ქვია ლექციები ქონდა იქ კვლევები რაღაცა გარკვეული ისინი და მე მოვიდოდა აი ზუსტად სადღაც ცოტა
წაიხემსებდა სახში რაღაცა და მიერბოდა მე რეპეტიციებს, რომელიც აი თითქმის შუაღამემდე გრძელდებოდა. იმდენად დატუთული იყო მისი გრაფიკი. თან ძალიან პოპულარული იყო ეს ორკესტრი, ნუ საბჭოთა კავშირში სხვა ორკესტრი არ არსებობდა იმ პერიოდში. თითქმის კონკურენტიც არ იყო. ორკესტრი არ ყავდა, დიახ. დიახ. იმიტომ იყო, რომ ესე იგი 57 წელს, აი 57 წელი სხვას შორის ჩემი დაბადების თარიღი ის არის წელია. აა ნუ იყო ესეთი კონკურსი გამოცხადა საბჭოთა კავშირის მასშტაბით თვითმოქმედი კოლექტივების აა ასე ვთქვათ კონკურსი იყო და იმაში გამოიმარჯვეს, პირველი ადგილი აიღეს. მაგრამ მე უკვე მოსკოვში გამოიმართა სოფლიო მასშტაბით ესეთივე ღონისძიება და იქ ვერცხლი ისა ბრინჯაოს მედლებს მიიღეს და ლაურეატები გახდნენ. და ჩვენ სახში გვაქვს ეს დიპლომები და მისი წარმატების ისინი ბევრი აფიშები გვაქვს კიდე, სადაც მისი სახელი არის გამოსტანილი. დიახ და თან აი ამის აღნიშნვა მინდოდა, რომ როდესაც იმ პერიოდში მოღვაწეობთ ან ხარ ორკესტრის ხელმძღვანელი, სადაც აი ესეთი თან იცლება, რომ არაპროფესიონალი მუსიკოსი, როდესაც ამდენი პროფესიონალის გარემოცვაში ხარ და ისინი შენ გაღიარებენ და ფაქტიურად ხო გაძლევენ იმ საშუალებას, რომ შენ უხელმძღვანელო მათ, ანუ ეს არის უკვე ძალიან დიდი დამსახურება და ამ შემთხვევაში, რაც ჩემს მოგზელებულ მოსაზრებას დავაფიქსირებ, ანუ შეიძლება ზუსტად ამ მიმართულებით, ნუ კონკრეტულად ჩვენ ახლა მუსიკაზე ვსაუბრობთ, რომ პროფესიული კუთხით მას განათლება არ ქონდა მიღებული, მაგრამ რა თქმა უნდა ეს იყო პროფესიონალი, ხო? ეს არის ალბათ ტალანტი ღმერთისგან ნაბოძები. თან უნდა გვეწყება, რომ ესე პოლიტექნიკური ინსტიტუტი, ანუ ინსტიტუტი, რომელიც მუსიკასთან წესით არანაირ კავშირში არ არის, მაგრამ აი როგორ ხდებოდა და ეს მართლა სამაგალითოა, როდესაც შენს შინაგან პოტენციალს ესე გასახანს აძლევ და შენ საქმესაც აკეთებ როგორც სპეციალისტი, როგორც გეოლოგი იქნება თუ ინჟინერი და იმავდროულად ხარ არაჩვეულებრივი ორკესტრის არაჩვეულებრივი რიგითი წევრი. მინდა აღნიშნო, რომ თვითონ ეს ორკესტრი ძალიან ინტერნაციონალური იყო. დიახ, ესეც აღსანიშნავია. იყო ასე ვთქვათ ბერძენი, სომეხი, აზერბაიჯანელი მუსიკოსები, რომლებიც აი მართლა დაუვიწყარი სახეები შექმნეს რა, მოკლედ. და ძალიან ნუ ის თბილისური თემაც იყო. კი, რა თქმა უნდა. კი, მაგრამ ხო გინდა ამის მოძიება რა, ესე იგი. მე ძალიან მიხარია, რომ ძალიან კარგი იყო კიდე აგრეთვე აი ნანი ბრეგვაძის შემდგომი აკომპანიატორი რო იყო მედია გონგლიაში. დიახ, დიახ. საოცარი ნიჭიერი ადამიანი იყო. მე მახსოვს ამბობდა ხოლმე მამაჩემი, რომ აი როდესაც ორკესტრი თქვათ რაღაცა ერთი სამოვარდება რაღაც რითმიდან, ხო? ძალიან რთულია. მე ის დააბრუნო იყო და აი მედია რაღაც თავისი იმითი ახერხებდა იმას, რომ ორკესტრი კვლავ შეიკრებოდა ხოლმე და ის ახლა ამასაც ხო ძალიან დიდი რა საოცარ ხალხზე ვსაუბრობთ, ესე იგი ნამდვილად გასაოცარია და ჩვენთვის მართლა ძალიან დიდი პატივია, რომ დღეს მამა თქვენი გავიხსენეთ, თქვენი ყავი ჩვენი სტუმარი და მინდა რომ და ძალიან გვიხარია მე და ნინოსის, რომ მამა თქვენი სახელმა გაიჟღერა და ამ ორკესტრის შექმნაში მისი წვლილი კიდევ ერთხელ წარმოჩნდა. და ვფიქრობ, რომ დღესაც ატარებს პოლიტექნიკური ინსტიტუტის ორკესტრი. გას ორკესტრი. მადლობა. ქალბატონი თინა ტუღუში, დიდი იოსებ ტუღუშის ქალიშვილი იყო ჩვენი სტუმარი და ალბათ უპრიან იქნება, რომ შენი თვალების დაღლილი ეშხი შევთავაზოთ 57 წლის სხვათაშორის თქვენ დაბადების დღის თარიღის ჩანაწერია და ევგენიას თხოვ, რომ გაუშვას ეთერში. დიდი მადლობა ქალბატონი. მადლობა დიდი. მადლობა მეც, რომ მომიწვიეთ.